Ახლა კიდრო საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცოთ. Ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები საკმაოდ მკვეთრად, თითქმის 2%-ით გაიზარდა. Ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე, როგორც თავად ხედავთ, აღმასვლა შეინიშნება. Ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საშუალო კაპიტალიზაცია 0.60%-ით არის გაზრდილი. 0.74%-ით მოიმატა Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის ღირებულებამ. Ხოლო რაც შეეხება Nasdaq-ის ტექნოლოგიურ ინდექსს, ამ შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 0.25%-ია. America a fost în Europa, a Aziei, în regiune și a dat agretoi analogiuri vitareba. Europa a fost în schiule și companii, Sarto Girebuleba, Sasholot, Nahevari, procentita gazdili. Imateps Shanghai Compositor Index is Girebuleba, Zardis Machonebeli, Ertimteli, Sameti, procentia. Holora Ceheba, Japonia, Nikkei Index is Girebuleba, Ertimteli, Ormoci, procentita gazdili. Vinăcurat, საფონდო ბირჟებიდან უკვე კრიპტობირჟაზე, სადაც აგრეთვე აღმასვლა შეინიშნება, ბაზრის საერთო კაპიტალიზაცია 1.2 ტრილიონ დოლარს შეადგენს. Bitcoin-ის ფასი ამჟამად 29.100 დოლარის ფარგლებში მერყეობს, მისი ღირებულება, როგორც ხედავთ, ერთკვირიან წრილში 4.20%-ით არის გაზრდილი, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 564 მილიარდ დოლარს შეადგენს. 426 მილიარდიანი კაპიტალიზაციით, რა თქმა უნდა, ეთერიუმი მეორე ადგილზეა, ხოლო ერთი მონეტის ღირებულება 1885 დოლარში ადგენს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რეალურად ეთერიუმის ფასი დღევანდელ სავაჭრო სესიაზე 0.74%-ით შემცირდა. Ვინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც საკმაოდ მკვეთრი აღმასვლა შეინიშნება. Ნავთობის ფასები საშუალოდ 2.5%-ითაა გაზრდილი და ამჟამად ბარელი ბრენტის ღირებულება 80 დოლარში ადგენს. Gazdrilia, რა თქმა უნდა, ამერიკული ბენჩმარკის WTI-ის ღირებულებას, რომელიც ამჟამად 76 დოლარად ივაჭრება, აგრეთვე გაზრდილია ბუნებრივი აირის ფასიც ევროპის მასშტაბით. Ხოლო რაც შეეხება რუსულ ნავთობს, მისი ფასი ამჟამად უკვე ოფიციალურად 76 დოლარი არ ნიშნავს და იგი უკვე 59 დოლარს შეადგენს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო სავაჭრო სესიაზე ბირჟაზე რუსული ნავთობი 3.32%-ით გაუფასურდა, ხოლო ერთწლიან პერიოდში მისი ფასი ბირჟაზე 21%-ითაა შემცირებული. Და ბოლოს ტრადიციულად ვინაცვლებთ ეროვნული ვალუტის გაცვლით კურსზე. Დღესაც ლარი დოლართან მიმართებით კიდევ ერთხელ გამყარდა, ეს ტენდენცია უკვე 3 კვირაა გრძელდება და ამჟამად დოლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.59-ა. ევროს ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.74-ა, ხოლო რაც შეეხება ბრიტანულ ფუნტ სტერლინგს, მისი კურსი 3.11-ს შეადგენს.